ხმა ორი იყო თბილისის საკრებულოში, სადაც ფრაქცია რესპუბლიკელების წარმომადგენლები ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელსა და შიდა აუდიტის სამსახურის უფროსს ხვდებოდნენ. შეხვედრაზე დასწრების სურვილი გამოთქვეს სამსახურიდან გათავისუფლებულმა დირექტორებმაც. ამ მოთხოვნას მათსა და რესპუბლიკელების ლიდერებს შორის სიტყვიერ დაპირისპირება მოჰყვა. ფრაქციის წევრებმა განაცხადეს, რომ ყოფილ დირექტორებს სააგენტოს ხელმძღვანელის თემურ თორდინავას გარეშე შეხვდებოდნენ. ჩვენი ჟურნალისტი ეკო მაღრაძე მუშაობს თემაზე. ეკო, გისმით. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა გათავისუფლებული დირექტორებისა და ფრაქცია რესპუბლიკელების შეხვედრა. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ რესპუბლიკელების თავმჯდომარემ განაცხადა, არსებობს სისტემური ხარვეზები. ხათუნა სამნიძე აცხადებს, რომ შიდა აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებული დასკვნის საფუძველზე კონკრეტული დირექტორები თანამდებობებიდან არ უნდა გათავისუფლებულიყვნენ და ეს საკითხი ბაღების სააგენტოს უფრო საფუძვლიანად უნდა შეესწავლა. შედგა ძალიან საქმიანი შეხვედრა. ჩვენ კონკრეტულად გავაცანით ბაღების სააგენტოში არსებული პრობლემები. ვართ კმაყოფილი, მათ მოისმინეს ჩვენი არგუმენტები და სავარაუდოდ ამ სულყოფერს მოყვება რეაგირება. ჩვენ ხრჩება შთაბეჭდილება, რომ სააგენტო ვერ გათავისუფლდა წინა ხელისუფლების მეთოდებისგან და ის არა პარტნიორია დღეს ბაღის დირექტორების, არამედ ის ემსგავსება სამწუხაროდ, ჩვენ არ გვინდა რომ ესე იყოს, სადამსჯელო ორგანიზაციას, რომელიც ჯის დირექტორებს. ჩვენ არ ვთვლით, რომ აწარმოდგენილ დასკვნებში ხარვეზები საფუძველზე უნდა მომხდარიყო ერთბაშად რვა დირექტორის განთავისუფლება, შესაძლებელი იყოს შესწავლა პრობლემების უკეთესად. ეს საკითხი არის შესასწავლი ჩანს, რომ ჩვენ გვაქვს სისტემურ ხარვესთან პრობლემა და არა კონკრეტულ ერთ ბაღთან. სხვა ბაღების აუდიტი რომ ჩატარდეს, სავარაუდოდ ხარვეზები მსგავსი იდენტური იქნება ამ ბაღებში. რიგ ბაღებში აღმოჩენილი იქნა მნიშვნელოვანი ფინანსური დარღვევები, რაც შეეხება სახსრების არამიზნობრივ ხარჯებას და ასევე კვებისათვის განკუთვნილი კვების პროდუქტების ზედმეტად ჩამოწერის ფაქტებს. თითოეულ ბაღში, რომელზეც ჩვენმა სამსახურმა გააკეთა რეკომენდაცია და მისცა რეკომენდაცია სააგენტოს დირექტორების განთავისუფლებაზე, აღმოჩენილი იქნა ზედმეტად ჩამოწერის ფაქტები თანხობრივად 20-დან 35000 ლარის ფარგლებში. ამ შეხვედრამდე კი ხმაური იყო სწორედ ფრაქცია რესპუბლიკელების სამუშაო თაღთან, სწორედ იმ დროს, როდესაც ფრაქციის წარმომადგენლები შეხვედრას მართავდნენ ბაღების სააგენტოსა და შიდა აუდიტის სამსახურების ხელმძღვანელებთან. ყოფილი დირექტორები, რომლებიც საკრებულოს შენობაში შემოვიდნენ, ითხოვდნენ ამ შეხვედრაში მონაწილეობას, თუმცა მათ ამის საშუალება არ მიეცათ. მოგვიანებით განცხადება გააკეთა ფრაქციის თავმჯდომარემ ხათუნა სამნიძემ, განაცხადა, რომ მისთვის გაუგებარია, თუ ვინ დაუშვა სპეციალური საშუ იმისთვის, რომ ყოფილი დირექტორების საკრებულოს შენობაში შემოსულიყვნენ. სამნიძემ განმარტა, რომ სწორედ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე ცალკე მოხდებოდა გასაუბრება გათავისუფლებულ დირექტორებთან. რატომ არ შეიძლება? ხო ბატონო, სამუშაო რეჟიმში ხვდებით? ჩვენ სამუშაო რეჟიმში ვართ მოსულები. სამუშაო რეჟიმში თუ შეიძლება? კი ბატონო, არ უყო ხელი აღებული მაქვს ხელი. აღებული მაქვს ხელი არა, აწვევით ძალიან. რომ მოусმინოთ ამ ადამიანს. კი ბატონო, კარებიდან გამომიშვით თუ შეიძლება და კი მე აქ შოუს დასადგმად არ მომიწვევია თანამშრომლები. ნუ ხართ ასე დაბეჩავებულები, ხალხი შეგვიშვით. ჩვენ მოგვიწყეს ქალბატონო. ერთი წუთით. ეს ის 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 ის